დღეს გადავწყვიტე, რომ დავიწყო კონტენტის შექმნა. სიმართლე გითხრათ, ცოტა მეშინია, იმიტომ რომ ბევრჯერ ვცადე, დავიწყე, მაგრამ არ გამომივიდა. ახლა ჩემი საქმიანობები დასაწყისშია, ავტობაზრობის მიმართულებით ვმუშაობ, ვმუშაობ გზავნილების მიმართულებით, ვგეგმავ ახალ რაღაცეებს, უფრო აქტიურად ჩავერთები სხვადასხვა საქმიანობებში, სხვადასხვა სფეროებში და მინდა რომ ეს პროცესი რეალურად გაჩვენოთ და რეალურად გადმოგცეთ. ვფიქრობ, საინტერესო იქნება თუ ერთად ვნახავთ, როგორ შეიძლება შეიცვალოს ცხოვრება პატარა ნაბიჯებით, ყოველდღიური მუშაობით და გამოცდილებით. მინდა ჩემს თავს გამოწვევა გავუკეთო და 30 დღის განმავლობაში ყოველ დღე გადავიღო ვიდეო. ზოგი კარგი გამოვა, ზოგი არა, მაგრამ მთავარია რომ აღარ გადავდო. აქ იქნება ჩემი ყოველდღიურობა, ჩემი საქმიანობები, შეცდომები, იდეები, გამოცდილება და რაღაცები, რაც შეიძლება სხვასაც გამოადგეს, ან შთააგონოს. მოდი ვცდი და ვნახოთ რა გამოვა.